ოჯახელას ხეობა თოფის ძეგლით იწყება. ეს პირველი ძეგლია, რომელიც ქართულ იარაღს დაუდგეს. კაჟიანი თოფის განსაკუთრებული კონსტრუქცია მეთვრამეტე საუკუნეში ამ ხეობაში მცხოვრებმა ქართველმა ოსტატებმა შექმნეს. თოფის სიზუსტე, მანძილი და საბრძოლო შესაძლებლობები მეთვრამეტე საუკუნის თურქული და რუსული არმიის საბრძოლო აღჭურვილობის ერთ-ერთ ყველაზე საიმედო იარაღად იქცა. მეთვრამეტე საუკუნეში თოფის ფასმა 300 მანეთს მიაღწია. მაჭახელას თოფს რუსი იმპერატორები და თურქი ხონდქრები დიდი პატივით ჩუქნიდნენ დიპლომატებს და სამხედრო მოკავშირეებს. დღეს მაჭახელას თოფის ერთადერთი ეგზემპლარი ქუთაისის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმის ლითონის ფონდშია დაცული. სამუზეუმო არქივში შემდეგი ინფორმაცია წერია. ის 1928 წელს აკაკი კობიძემ გადასცა მუზეუმს. დოკუმენტურად დადასტურებულად, ეს ნამდვილად მაჭახელის ხეობაშია დამზადებული, შეიძლება ჩაითვალოს მხოლოდ ეს თოფი, რომელიც მე თქვენ წინაშე მაქვს წარმოდგენილი, ის გამოირჩევა მაღალი სიზუსტით, ათწახნაგოვანი ლულა, საცემი იარაღი, ჩახლახი და საბრძოლო მდგომარეობაში შეიძლება მოვიყვანოთ აი ამ დავაკვირდით. სოფელ ზემო ჩხუტუნეთში იარაღის ოსტატების მემკვიდრეებად ძნელაძეები და ნაგერვაძეები ითვლებიან. დღეს ამ სოფელში აღარც სამჭედლო და აღარც მაჭახელას თოფის დამამზადებელი ოსტატი. თუმცა ბატონი ნოე ნაგერვაძე მაჭახელას თოფის მინიატურულ ასლებს თის. ლეგენდარული თოფის ფორმა და სახე შთამომავლებს რომ გადაურჩინოს. 1867-1939 წლების ემიგრაცია მოხდა დიდი ომის დროს. ამ ნაგევაძეები, ვინც ამ თოფს აკეთებდნენ, ყველა წავიდნენ თურქეთში. ეს მოწყობილობაც რაც ჰქონდნენ წაიღეს. მას მერე თოფი მაჭახელაში არ გაკეთებულა, ვინმე მადაგაჯეროს მაგეს. ძირითადად ამ მაჭახელა თოფს აი ძნელაძეები აკეთებ ხავთარეძეებიც იგინი, მაგრამ ძირი ფუძე აქ იყო. ეს ისტორიულად ასე არის და ამას ვერავინ ვერ შეცვლის. ხლა ლაპარაკობენ იქით აკიდო, მაგრამ ამა ისტორიული სახეა. ძნელაძეების გვარის იარაღის უკანასკნელი ოსტატის ასლან ძნელაძის თოფის ჩარხი ზემო ჩხუტუნეთის მუზეუმში დგას. ამ იყო ადამიანი ასლან ძნელაძე, რომელსაც შეეძლო დაემზადებინა თოფი, მაგრამ ძალიან ძვირიჟდებოდა და ამის გამო ვერ მოხერხდა რომ თოფი დაემზადებინა, მაგრამ მან დაამზადა თოფი მაჭახელას დამზადების ტექნიკური დასგა და გადმოგცა მუზეუმში საჩუქრად. აი ეს არის თოფი მაჭახელას დამზადების ტექნიკური დასგა, რომელზედაც ამზადებდნენ თოფებს და უფრო თოფის ლულის გასახურეტი დასგა იყო. აი ერთი ადამიანი აბრუნებდა იმას, ხოლო მეორე ადამიანი, აი ეს არის თოფის ლულა და ასეთნაირად იხვეწებოდა და კეთდებოდა თოფი. ასეთი ტექნოლოგიით იარაღის დამზადება დღემდე დაუჯერებელი ჰქონია ჩვენს ოპერატორს, რომელიც იარაღის დიდი მოტრფიალე და პროფესიონალი მონადირეა. პირამიდების აშენების მერე რაღა უნდა გაგვიკვირდეს, მაგრამ რო ვნახე ეს თოფი და რო აგვიხსნა იმ კაცმა რა ტექნოლოგიით იყო გაკეთებული და ისედაც თვალითაც რომ მიხვდები, რომ იმ დროისთვის ეგეთი ნამუშევარი ჯერ ამ სიგრძელულა როგორ უნდა გახვრიტო. მიზანი იყო რომ ხახუნი ყოფილიყო ნაკლები, მანძილი მოეგოთ და შორს ესროლა ამ თოფს და სიზუსტე ქონოდა. რვა კუთხედი ნახვრეტის გაკეთება ძალიან რთულია ჩემი აზრით იმ დროის ზემო აჭარაში. მაჭახელას ხეობაში რკინა და ფოლადიც განსაკუთრებული ხარისხის იყო. საბრძოლო იარაღის წარმოება ხეობიდან გაუსვლელად ხდებოდა. ასეთი ტრადიციის მქონე ქართული ცეცხლსასროლი იარაღის წარმოება შეწყდა.